მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს ხის 12-საათზე. მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. ცოტახნის წინ ცნობილი ხდება, რომ ლილოში ქლორით მოწამლული 18 წლის ახალგაზრდა გარდაიცვალა. ლაშა ნარიმანიძე ერთი კვირის განმავლობაში ინგოროყვას სახელობის კლინიკის რეანიმაციაში იმყოფებოდა. ექიმები ამბობენ, რომ პაციენტს ქრონიკული ასთმა ჰქონდა და ამ ფონზე ინტოქსიკაცია კიდევ უფრო გამწვავდა. ნარიმანიძე ერთი კვირის წინ ლილოდან კლინიკაში კომატოზურ მდგომარეობაში გადაიყვანეს. შეგახსენებთ, რომ 3 ივლისს ღამით ლილოს დასახლებაში ერთ-ერთი კერძო საწარმოს აბზიმწყობრიდან გამოვიდა და ქლორმა გაჟონა. შედეგად 73 ადამიანი მოიწვია. მათ შორის ყველაზე მძიმედ სწორედ 18 წლის ნარიმანიძე იყო. ევროკომისარი შტეფან ფულე კარგად ფლობს ინფორმაციას საქართველოში მიმდინარე პროცესებზე. ეს განცხადება ქართული ოცნების ლიდერმა ბათუმში გამართული შეხვედრის შემდეგ გააკეთა. აუდიენცია, რომელიც ოფიციალური ვახშმის ფორმატში გაიმართა, 2 საათზე მეტხანს გაგრძელდა. თავად ევროკომისარს კი მედიისთვის კომენტარი არ გაუკეთებია. მოგვიანებით ივანიშვილი ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტ მარტინესისა და მიხეილ სააკაშვილის შეხვედრასაც გამოეხმაურა. მარტინესის სააკაშვილის ტყუილების ტყვეობაშია, თუმცა შევეცდებით მას რეალობა დავანახოთ, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა. შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო, ძალიან კარგად გლობს სიტუაციას საქართველოში და ჩემი აზრით არის ძალიან პრინციპული პოლიტიკოსი და ჩემი აზრით მას შეუძლია ძალიან ბევრი სასიკეთო პოზიცია დაიჭიროს ჩვენი ქვეყნისათვის, პრინციპული პოზიცია. მე ვფიქრობ, რომ მარტინესია ტყუილობაში სააკაშვილის ტყუილების და სიცრუის ჩვენ ამაზე ვმუშაობთ და ვიმუშავთ მომავალში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მას რეალობას გავაცნოთ მასაც. ამას შეძლებთ, ეს ჩემი დიდი სურვილია და ჩვენ ამაზე ვმუშაობთ სერიოზულად. ევროპელი სტუმრები ბათუმში დღესაც რჩებიან. ცოტახნის წინ ზღვისპირა ქალაქში საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნა. საქართველოს ევროპული გზა, ევროკავშირი და მისი ევროპელი მეზობლები, ასე ჰქვია ღონისძიებას. ბათუმში კონფერენციაზე დასასწრებად სტუმრები ჩასულები არიან ევროკავშირიდან და ევროპარლამენტიდან. ბათუმში იმყოფება მოლდოვის პრემიერ-მინისტრიც. ჩვენი კორესპონდენტი ნათია როხვა აშუქებს ღონისძიებას და მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ნათია, რა ხდება კონფერენცია? შორისო კონფერენცია გაიხსნა დღეს ბათუმის შერატონში. კონფერენციაში მონაწილეობენ აღმოსავლეთ ევროპის რეგიონისა და ევროკავშირის წევრი ქვეყნების საჯარო მაღალი თანამდებობის პირები. კონფერენცია საქართველოს ვიცე-პრემიერმა გიორგი ბარანიძემ გაიხსნა. კონფერენციას ასევე ეწრება საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. გიორგი ბარანიძემ განაცხადა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის საარჩევნო კოდექსში შეტანილი ცვლილებები, რაც არის გარანტია იმისა, რომ საქართველოში ჩატარდება დემოკრატიულად არჩევნები. გამოსვლებს შორის გამოსვლის დროს გიორგი ბარანიძემ ასევე ისაუბრა რუსეთ-საქართველოს კონფლიქტზე და იმედი გამოთქვა, რომ რუსეთ-საქართველოს კონფლიქტი მოგვარდება მშვიდობიანი გზით. აი, გამოსვლების სინქრონების ჩაწერის უფლება ჩვენ არ ქონდა, ამიტომ რამდენიმე ციტატას, ყველაზე მთავარი გზავნილი რაც იყო საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლიდან და ევროკომისარის გამოსვლიდან, ჩვენს მაყურებელს ესე წაუკითხო. საქართველოს პრეზიდენტმა თავის გამოსვლა ესე დაიწყო: წვიმიანი ამინდია, მაგრამ რამდენიმე საქმე არის, რასაც ვერ ვაკონტროლებთ, ჩვენ, განცხადა მიხეილ სააკაშვილმა და მან აღნიშნა, რომ საქართველო ევროპულ გზაზე ნამდვილად გას. ბათუმმა პრეზიდენტმა ასევე ისაუბრა იმაზე, რომ საქართველოში იკლო კრიმინალმა და 5-ჯერ უფრო უსაფრთხოა საქართველოს ქვეყანა, ვიდრე გერმანია, საფრანგეთი და რუსეთი. ჩვენ მაყურებელს აქვს ახლა შესაძლებლობა მოისმინოს ბატონ დავით ბაქრაძის კომენტარი, რომელიც კონფერენციის დაწყებამდე ჩაწერა ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა. ევროკავშირში გაწევრიანება ნიშნავს საქართველოსთვის უსაფრთხო გარემოს, ნიშნავს ჩვენი მოქალაქეების და ოჯახებისთვის მეტკეთილ დღეობას და ნიშნავს განვითარებულ ქართულ დემოკრატიას. ამიტომ ჩვენთვის ეს არის ერთ-ერთი ძირითადი ამოცანა და ძალიან კარგია, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებაზე ამდენი სერიოზული პოლიტიკოსი მუშაობს. საქართველო მთელ რეგიონში საუკეთესო მაგალითია კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის თვალსაზრისით, ასევე მან საუკეთესო შედეგი აჩვენა ხელსაყრელი ბიზნეს გარემოს შექმნით. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ საქართველო ლიდერია არა მხოლოდ რეგიონში, არამედ მთელ ევროპაში.
Rachel Heba, Eurocommissar, Polis Gamus, Sman, Kanet Hadarov, Sakartolosunda, Shendis, the Gun with Hardest Democratic Institute. Tower reacted the Gag et Adamian is Supplebes, Samartin, Samartoseda, as a Mizro, National Lovania, October Sharchon, the Pichard, and this Democratic Ulad, all Adamus conditions at the Bobaromis, Tag, it was Tavis Supaliar Chevnebi, the Mimatos, Samartin, Samartos, Tuamis, she said the Bobam, Tuamis, really couch in the Baromelis, Finvis. Rachel Heba. Canets had a romissin inside the Eurocaution inside the Sakatos, Tamat, Evit Kidogamo, was a story million euro. The Missy recommended Ciarom is a story million euro, Romelis, Eurocaution, Massacatos, Gamu, Odam, Shakans had a press conference as a Gageta, but on Mapulem, Mohammedes, or Adamian Suplebis, the Samatriani, Sakatos, Samatlan, Samatus, Gan with Arabe Sakatology. Racheba conferencia, Sam to Tabshar, Shesueneba, the Shes. Zakvelokmedebis periodchi Ivanishultan akhlo urtiertoba khonda. Randomime chakitqvis miukhedavad Merabishulma kartuli otsnebis lideri rogorc politikosi ar sheaphasa. Premieri mkholot misi gundit chemoiphargva. Shekvat ise sistema rotsa titul mokhallanebas titul zemuli. Im problemebis garshemo, romelis arsebobs dges sakartvelos. Zalyan didi madloba rom dakhtamqnit intervyus dos imedi rom maestro Seteri amiti zalyan gaixneba khelisuflebistvis da samasprobel khelisuflebistvis gansakutrobul. Me baton bizinaze eti ami shemlia vtkva. Me mas rogorc politikos ar vitsnob. Mi mas ძალიან კარგად ვიცნობ ადამიანს, რომლებიც წლების განმავლობაში ეწეოდა ქველმოქმედებას, უფრო მეც გეტყვით, მე ძალიან ხშირად ხვდებოდი მას და მე მას ვეხმარებოდი იმ საქმიანობაში, ვინც ახორციელებდა და მას ვეხმარებოდი, რომ მას თავისი ქველმოქმედება უფრო ეფექტურად განახორციელებინა. ვერ მოსწარეთ როგორც პოლიტიკოსის გაცნობა? მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ როგორც პოლიტიკურად მე შემიძლია შევაფასო მხოლოდ ის ადამიანები, ვინც მის გარშემო არიან. Წლების განმავლობაში მე ამ ადამიანს ძალიან კარგად ვიცნობ და გვარებს არ ჩამოვთვლი. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი შეხედულება ამ პოლიტიკოსებზე, ვინც არიან მის გარშემო იმ კოალიციაში. კოალიციაში ყველა, ბატონო, ანუ ყველა და თქვენ შეგიძლიათ დაასახელოთ მათი გვარები. მათზე ჩამოყალიბებული ჩემი პოზიცია და საქართველოს მოსახლეობის პოზიცია მე მგონი ემთხვევა. Ანუ ძირითადად გუნდი, რომლის ერთ-ერთი ლიდერს თქვენ მზადდებით, ამბობს შემდეგს, რომ ბიზნეს ივანიშვილის რუსული ფული, რუსული კაპიტალი, ის არის საგარეო აგრესია. ძირითადად აქცენტი კეთდება პერსონალურად მასზე, როგორც ნეგატიურ პერსონაზე ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. თქვენ მასზე ასეთ წარმოდგენა არ გაქვთ? Მე ჩემი შეხედულება, ბატონ ბიზნესზე უკვე ჩამოვაყალიბე და მე მგონი ამომწურავად მე აღარ. უფრო პოზიტიურია მესეჯი დავიწყებ დამრჩა, რომ ჩემს აუდიტორს არ შეიძლება არ დარჩეს კითხვა. ჩემი მისამი დამოკიდებულება, როცა მე მასთან მქონდა ურთიერთობა, არა როგორც პოლიტიკოსთან, როგორც ადამიანთან, რომელიც ცდილობდა გარკვეული ქონოქმედება განხორციელებინა, გარკვეული პროექტები განხორციელებინა, უფრო მივესალმებოდი, უფრო მეტიც მე ამაში მონაწილეობდი და მე მას აქტიურად ხელს უწყობდი. ჩვენ შორის იყო ძალიან ხშირი ურთიერთობა, როგორც პირადი შეხვედრები, სატელეფონო საუბრები და მე დიდი სიამოვნებით ვეხმარებოდი მას, რადგანაც მის მიერ განხორციელებული საქმე ყოფილიყო ხალხისათვის სარგებელის მომტანი. მე მას როგორც პოლიტიკოს ძალიან ნაკლებად ვიცნობ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სამაგეროდ ჩემ და სამწუხაროდ ვიცნობ ბევრი ადამიანს, ვინც მის გარშემოა, ვინც აყალიბებს მე მგონი მის პოლიტიკურ შეხედულებებს და ადამიანებზე მე თქვენ ჯერჯერობით ერიდებით პერსონალურად მასზე ნეგატივის თქმას. Არ გაგიცნიათ როგორც პოლიტიკოს? თქვი მისი თქმას მიგოთ. ბატონო ვანო, ბატონო ბიძინამ და მისმა გუნდმა, რომელიც თქვენ ნაკლებად მოგწონთ, თქვა არაერთხელ, რომ თქვენ აიღეთ მათი პროგრამა, უკვე გამოქვეყნებული, გამრავლეთ 4-ზე, მოიპარეთ პირდაპირ თქვა ეს და გაუზიარეთ საზოგადოებას როგორც თქვენი საკუთარი. როგორ მოასწარით ერთ დღეში პროგრამის დაწერა? მე დაბინო გიძახოთ, რომ მე არ გავაკრიტიკებ არც ერთ ოპონენტს. Თუ მის საარჩევნო პროგრამაში იქნება ჩვენი პროგრამიდან რაიმე გამეორებული, პირიქით ეს არის ძალიან კარგი. ჩვენ თუ მივაღწიეთ იმას, რომ 7 წლის განმავლობაში ჩვენმა ოპონენტებმა დაიწყეს საუბარი უმუშევრობაზე, სოფლის მეურნეობაზე, ჯანდაცვაზე, ეს არის მისასალმებელი, იმიტომ რომ საქართველოში პოლიტიკური კულტურა იზრდება.
Президент Кочнобеерад оппозиция шеяс кандидата Кебидина Иванишулма Чиатураше журналистептан саубрис розгаак. Эта коалиция картули Кочнобес лидерма районче сакутари штабис монахуле бишемдаг медиис китхуэп супасуха. Шейхо Сопел Хрейчи Михел Саакашули стомробас асавем тавробис саарчевно программас. Иванишулис ганмертабит хели суплебам самокмедо гегма мискан гадацайра. Президент Кочнобеерад тука гадавида оппозиция ше. Тул нахет кендромик. Гаутсебул сауброк даром. Езгзеби разгаус. Есмерхеби разгаус. Оппозиция на засауброк. Сукета давит сарут схатель задин. Тару башеда. Матунда гаеке тебе на теста. Миси. Каму над кое би тлианат. Оппозиция с позиция си меворе. Сенцепшида. Кочнобеерад тука гаигором. Таге булиак. Сарчен не биде. Чон уго. Хели супебот гангве хила. Зда уго дайтру чон засауброк. Айсети да слонда гаеке ту тамази. Ну рад хмауда саса цилове биария на хату. Ескват на хеврат хумробити. Идем ја уреди натилис хумробат огневат. Ратко мондо пида бери нишлобит со социјалови биаријан. Есет гамо се всаке тип контрол са гару кетип сако тарсит кобза. Но апсурдев за обров. Си север огурц премиери гамо вида. Кер го агритике. Чуени програма агритике. Се хладне. Нот се гадам ролес. Чуен смир гамо спо. Ерти ерце име уреди. Чуен програма со тсе гадам ролес. Культури самминистрос Магалчинос неби тајнам дебобеб саарчевно мизнабистуес арик енебенам ганцхадебас руруас уцгеба авцелеб. Самит самминистра хутивли садам гуребл организацијебис мерга авцелебул информација спасухобс, ромлис михеди дуцгебис магали тајнам дебобис пиреби тајнам шомлебс моуцодебен. Бхари дауджерон националур модзраобас да шиагровон бхардам джортасијеби. Мониторингис мисии слови дарис мукари шемтховебиц. Руруас уцгеба ам информацијас уаркобс тумца и кој дастенсром конкретули дкицебулебебис арсебоби шемтховаши реагиреба ауцелебладик. Дрес гахтебат цнобели даинишнеба ту ара картус акциебзе ганмеорებითი აუქციონი. Ახსრულების ეროვნული ბიურო ინფორმაციას დღის განმავლობაში გავრცელებს. Პირველი აუქციონის ბადაკი გუშინ 18 საათზე ამოიწურა, თუმცა გადანილ აქციებს მყიდველი არ გამოუჩნდა. კანონის მიხედვით მეორე აუქციონი 15 დღის ვადაში უნდა ჩატარდეს. სხვა შემთხვევაში ქონება სახელმწიფოს საკუთრებაში გადავა. თუმცა აუქციონს უკანონოდ მიიჩნევენ აქციების უცხოელი მფლობელები. ისინი ამბობენ, რომ აქციები ივანიშვილს არ ეკუთვნის და თუ აუქციონი ჩატარდება, უცხოელი იურისტები საქართველოს წინააღმდეგ საერთაშორისო დავას დაიწყებენ. Рогорија политикори партија без рейтинге бијат кура ше Индија и ахали кулеви шеде гебс дадеб. Социологи у регамо кет хвис монат се мебе медијсту из аргах маур деба дамат Америкис еронул демократеули институте цалке у партија бс да хурул карс мигма гаацнобс. Рейтинге без гамо кој кнебам де Индија им кулева сазу гадо обриви ганц ко бише сахеб чатара. Кој кнес еронули сакет хеби мома вали арчо не би мим динаре мовле не би сагаре урти ерто беби демографија. Ам тема за Индија им ексијетас орас отхмоцтац храмет респонденц отхмоцанде шекит хвада усва. Националური მოძრაობის საიდუმლო შეკრება ზუგდიდში ჟურნალისტებმა შეხვედრისთვის ის საარჩევნო სიები დააფიქსირეს, რომლებიც შეხვედრაზე მისულ პარტიის წევრებს თან ჰქონდათ. სოფლის მეურნეობის მინისტრი ზაზა გოროზია და ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის შტაბის ხელმძღვანელი ლაშა დამენია საკრებულოს წევრებს, სოფლის რწმუნებულებს, გუბერნიისა და გამგეობის თანამშრომლებს სამ საათზე მეტხან სასაუბრებოდნენ. შეხვედრიდან გამოსულმა გოროზიამ სიების არსებობა უარყო და ფაქტს ჟურნალისტების მოჩვენება უწოდა. საარჩევნო სიების განხილვის ფაქტი მხოლოდ საკრებულოს წევრმა დალილა ჩიქავამ დაადასტურა. Შეხვედრის მსვლელობის დროს ნაციონალური მოძრაობის შტაბს გაძლიერებულად დაცვის თანამშრომლები იცავდნენ. მონაწილეები კი გოროზიასთან და დამენიასთან რიგრიგობით შედიოდნენ. მეგონი ბოლანდებებით დაგეწყოთ. ჩვენ თავარი კიდევ ერთ ჩვენი წინა საარჩევნო შეხვედრა არის პარტიაში, რომელთაც მემზადებით იმისათვის, რომ რა შეიძლება მეტი დავეხმაროთ ხალხს. შეხვედრა იყო იმისი, რომ რა შეიძლება მეტი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ხალხისთვის მეტი სიკეთე მოვიტანოთ. არანაირი სია არ ყოფილა სრული პასუხისგებლობით გეუბნებით, რომ არანაირ სიაზე ლაპარაკი არ ყოფილა. მიყავით პარტიაში, რომ განვიხილეთ სიტუაციები, თუ როგორ მეტი დავეხმაროთ ხალხს. სახალხო დამცველი მედია საშუალებებს მიმართავს. გიორგი ტუღუში ჟურნალისტებს პროფესიული სტანდარტებისა და ეთიკის ნორმების დაცვისკენ მოუწოდებს. საგანგებო განცხადების მიზეზი ის ვიდეო ჩანაწერებია, სადაც ჩანს, როგორ უშლის ზოგიერთი მედია ჯგუფი კოლეგებს მუშაობაში ხელს, დაწყვეტე ომბუდსმენის მიმართვიდან. მიმაჩნია, ინფორმაციის მოპოვებისას ჟურნალისტებმა დაიცონ ეთიკის ნორმები და პროფესიული სტანდარტები. სამართლიანობისა და პატივისცემის დაცვით მოეპყრონ ყველა ფიზიკურ და იურიდიულ პირს. მით უფრო მიუღებლად უთვლის სხვა საინფორმაციო სააგენტოებისა თუ მედია საშუალების წევრებს.
ხალხის შეურაცხყოფის მიყენებას და მათთვის პროფესიული საქმიანობის განხორციელებისას დაბრკოლებების შექმნას. მოუწოდებ ყველა მედია საშუალებას თავი შეიკავონ ისეთი ქმედებებისგან, რომელიც შეურაცხმყოფელია სხვა კოლეგებისადმი. პროვოცირებას უკეთებს კონფლიქტს და ქმნის დაპირისპირების საფრთხეს. ეს არის გიორგი ტუღუშის განცხადება, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა. Ხაშურში მომხდარი ფაქტის გამო ინფო 9 ბოდიშ სიხტის ნაწყვეტი განცხადებიდან, რომელსაც სააგენტოს რედაქცია ავრცელებს, რაიონის ადგილობრივ კორესპონდენტ გიორგი საკარულს ნერვებმა უმტკუნა და ხელისუფლების მიერ ჩვენ სადევნად შექმნილ საინფორმაციო საშუალებებს მიბაძა. ბოდიშს ვუხდით იმ ადამიანს, ვისი უფლებაც შეილახა ამ ქმედებით, იმის მიუხედავად ჟურნალისტია ის თუ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი, ნათქვამია განცხადებაში. ფაქტს რედაქციის თანამშრომლები ჟურნალისტური სტანდარტების დარღვევა დაფასებენ. შეგახსენებთ, რომ ხაშურში ქართული ოცნების ლიდერებისა და მოსახლეობის ხოდრის დროს განსაკუთრებით აქტიურობდა გოგონა ლოგოს გარეშე მიკროფონით. სააგენტო ინფო 9-ის ადგილობრივი კორესპონდენტი მისი საქმიანობით დაინტერესდა და რამდენიმე შეკითხვით მიმართა. თუ ნაციონალური მოძრაობის პრეს-ცენტრიდან ხარ. ცხოვრება ელექტროენერგიის გარეშე უკვე 22 წელი ახმეტის რაიონის სოფელ ხევისჭალას მოსახლეობას დენი არ მიეწოდება. დასახლებიდან მოპარულია ელექტროსადენები, თუმცა ახალი გაყვანილობის დამონტაჟება არავის უცდია. ადგილობრივი ხელისუფლება პრობლემის მოგვარების პირობას ყოველი არჩევნების წინ დებს. ახმეტის სოფელ ხევისჭალაში მცხოვრები 20 ოჯახი 22 წელია ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. წლების წინ მოპარული ელექტროსადენის შეცვლა დღემდე ვერ ხერხდება. თუმცა პრობლემის მოგვარებას ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას ყველა არჩევნების წინ პირდება. რამდენიმე შეკვეთიდან დენი გექნება ყველა არჩევნების დროს მოდიან, პირდებიან. ბოლოს ყველაფერი მიიჩმალება, არანაირ აღარ მოდის, არანაირ სისხლდენას. ხევისჭალელების მთავარ პრობლემას უგზოობაც ემატება. მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას სოფლის მხარდაჭერის პროგრამით გამოყოფილი თანხის არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებს. სოფელში ამ დრომდე არ არსებობს სამედიცინო პუნქტი, საბავშვო ბაღი და სკოლა. ბევრჯერ არის სასწრაფო არ მოდის, რომ გამოიძახებთ, დაიგვიანებს და აი გვაწუხებს ყველაზე მეტად. წყლისა დიდება გზას აფუჭებს, დაპირებები ბევრია, მაგრამ გამკეთებელი არავინ არის. ხევისჭალელების პრობლემებს კარგად იცნობენ ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგეობაში, თუმცა განმარტავენ, რომ ელექტროენერგიით სოფლის მომარაგებისთვის სოლიდური თანხაა საჭირო, რისთვისაც ხელისუფლება დონორების მოძიებითაა დაკავებული. ის გამზადებულია პროექტი, მე ამიშვილი ხალხსაც შეიძლებათ თანხებს მოვიძებ და აუცილებლად დღემდე სიტუაციები გამომდინარე, აუცილებლად ხდება. 21 საუკუნეში უშუქო დარჩენილი სოფელი დღითი დღე მოსახლეობის განიცლება. ეს არის ახალი 12-ზე, რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში უკვე უცხოეთის ახალი ამბებით დაუბრუნდით. ახალი მონაცემები კრასნოდარიდან, რუსეთის საგამოძიებო კომიტეტი კრასნოდარის მხარეში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობის შესახებ ახალ ცნობებს ავრცელებს. ბოლო ინფორმაციით სტიქიას არა 172, არამედ 162 ადამიანი ემსხვერპლა. კრიმსკში კი დაღუპულებს გლოვობენ. ეკლესიაში გარდაცვლილთა სულის მოსახსენიებელი ბანაშვედე გადაიხადეს. პარალელურად სტიქიის ზონაში აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. 400 საცხოვრებელის სახლი ახლა მთლიანად არის განადგურებული. სტიქიამ კი სულ 29000 ადამიანი დააზარალა. ადგილობრივი მოსახლეობა ამ დრომდე დროებით თავშესაფრებში რჩება. დაღუპულებისა და დაზარალებულების ოჯახები ფინანსურ კომპენსაციებს ელოდებიან. ეგვიპტის პარლამენტი ისევ დაითხოვეს. საკონსტიტუციო სასამართლომ პრეზიდენტის განკარგულება პარლამენტის მუშაობის განახლების შესახებ გააუქმა. სასამართლოს დადგენილებით გადაწყვეტილება საბოლოოა და გასაჩივრებას არ ექომდებარება. ერთი თვისტის საკონსტიტუციო სასამართლომ საპარლამენტო არჩევნების შედეგები არაკანონიერად ცნო და საკანონმდებლო ორგანო არალეგიტიმურად გამოაცხადა. მოჰამედ მორსიმ კი რამდენიმე დღის წინ სასამართლოს დადგენილების გაუქმების შესახებ ბრძანება გამოსცა და პუშინ პარლამენტის პირველი სესია მოიწვია. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების გასაპროტესტო სტებლად ტახირის მოედანზე ათასობით ადამიანი შეიკრიბა. ლონდონში ტეტრაპაკის იმპერიის მემკვიდრე დააკავეს. გამოძიების ვერსიით 59 წლის შახს რაუზინგი შესაძლოა მეუღლის ევა რაუზინგის გარდაცვალებასთან იყოს კავშირში. ბრიტანეთის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქალის ცხედარი ლონდონში საკუთარ სახლში იპოვეს. ცხედრის პოვნამდე პოლიციამ ჰანს რაუზინგი მანქანის გაუფრთხილებელი ტარებისთვის გააჩერა. მასთან აღმოაჩნდა ნარკოტიკული საშუალებები. ამის შემდეგ პოლიცია მის სახლში ჩხრეკა ჩაატარა, რომლის ფარგლებშიც მეუღლის ცხედარი აღმოაჩინა. ჰანს რაუზინგი კომპანია ტეტრაპიკის დამაარსებლის შვილია, რომლის ქონებაც 10 მილიარდ დოლარს აღწევს.
აღმოსავლეთ ლონდონის მოსახლეობის საჩივარი სასამართლომ არ დააკმაყოფილა ლონდონელები ოლიმპიადის წინ საცხოვრებელი სახლის სახურავზე რაკეტების დამონტაჟებას აპროტესტებენ. 17 სართულიანი კორპუსის მკვიდრთა განცხადებით სახურავზე რაკეტების გამოჩენის შემდეგ კორპუსი შეიძლება ტერორისტების სამიზნე გახდეს. რაკეტები დედაქალაქში 6 ადგილას დაამონტაჟეს. მიზეზი კი ოლიმპიადის დროს უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომებია. რაკეტები თავდაცვის სამინისტრო საჰაერო იერიშის აღსაკვეთად დაამონტაჟა. So we are very disappointed. მიღებული გადაწყვეტილებით გაუცებულები ვართ. ჩვენ პატივცემთ მოსამართლეს, რომელსაც ღამე ცოტა ეძინა და განაჩენზე მუშაობდა, მაგრამ მოსახლეობასაც უნდა შევეკითხოთ. დღევანდელი განაჩენით აშკარად გამოჩნდა, რომ თავდაცვის სამინისტრო შეუძლია მოახდინოს კერძო საკუთრების მილიტარიზაცია. თანაც ისე, რომ არ შეეკითხოს მეპატრონეს. შეუძლია სახლის სახურავზე რაკეტა, თქვენ სეზონში ოთახისინ კი ტანკი ან ჯარისკაცები დააყენოს. მეთევზების აქცია ჩილეში პოლიციასთან შეტაკები დასრულდა. საზღვაო ქალაქებში შეკრებილი 210 დემონსტრანტი თევზჭერის შეზღუდვასთან დაკავშირებით ახალ კანონ პროექტს აპროტესტებდა. მეთევზები ამტკიცებენ, რომ ახალი კანონი მონოპოლიური კომპანიების საქმიანობას ხელ შეუწყობს, მცირე ბიზნეს კი დააზარალებს. აქციის მონაწილეებმა გზების გადაკეტვაც სცადეს, ქუჩებში ბარიკადები აღმართეს და სამურავები დაწვეს, რასაც სამართალდამცავების მხრიდან შესაბამისი რეაგირება მოჰყვა. საბერძნეთში ჰაერის ტემპერატურამ უკვე 40 გრადუსს გადააჭარბა. ძლიერი სიცხის გამო ათენში ტურისტებისთვის ისტორიულ ადგილებში გადაადგილება გართულდა. დედაქალაქის მუნიციპალიტეტმა ქალაქში კონდიცირებული დარბაზები გახსნა, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შესვლა და გაგრილება. მაღალი ტემპერატურა საბერძნეთში კვირის ბოლომდე შენარჩუნდება. ახალი 12 ამი დასრულებულია, დაგვაველდეთ ერთმანეთს უკვე 15 საათზე ხვდებით.